ირაკლი კობახიძემ დაანონსა, რომ კანონმდებლობა უნდა მოწესრიგდეს იმისთვის, რათა ქვეყანაში ამ კონკრეტული მიმართულებით გამოწვევები იყოს დაძლეული, თუმცა ჯერჯერობით უცნობი არის კონკრეტულად რა ცვლილებებზე არის საუბარი და ალბათ ეს ყველაფერი ჩვენთვის ცნობილი სექტემბრიდან გახდება, როდესაც სხდომები დაიწყება, თუმცა ამ ეტაპზე ვიცით მხოლოდ ის, რომ ქართული ოცნება გეგმავს აქტიურად იმსჯელოს ქვეყნის ეროვნული იდენტობის დაცვის მოტივით. მიმდინარე კვირაში კი პარლამენტში ერთ-ერთი საინიციატივო ჯგუფი აპირებს მოსვლას, რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრებს უნდა შეხვდეს და მათ შორის ამ კანონმდებლობის ცვლილებებზე იქნება საუბარი. ირაკლი კობახიძემ ასევე პარალელი გაავლო და თქვა, რომ როგორც იზოლული სენის წინააღმდეგ არის ბრძოლა საჭირო, ასევე საჭირო არის ისტორიული მოვლენების, ფიგურების, რელიგიის დაცვისთვის ბრძოლა. ამიტომაც ჩნდება კითხვა, სქროლვას ქრინვის სააგენტო ხომ არ შეითავსებს მათ შორის ამ მიმართულებით მუშაობას, თუ შეიქმნება რამე ახალი უწყება, თუ გაჩნდება კანონში ახალი ცვლილებები. ნებისმიერ შემთხვევაში ქართული ოცნება ამბობს, რომ ქვეყანაში ამ ყველაფრის წინააღმდეგ დაფინანსებული და უცხოური გავლენა მოქმედებს და ისინი თითქოს ამ ქვეყანაში კონკრეტული მიმართულებით ეს ადამიანები ნაბიჯების გადადგმას განახორციელებენ. ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით, რომელიც ეხება თავისუფალი აზრის გამოხატვის შეზღუდვას, ადამიანების დასჯას იმ უფლებებით სარგებლობისთვის, რომელიც კონსტიტუცია მოგვანიჭა ჩვენ და რომელიც აღიარებული არის თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში, არის მათთვისვე საზიანო, მათთვისვე წამოწყებული სახიფათო თამაშის ნაწილი. ასეთი სიმპტომები ახასიათებთ ხოლმე ავტორიტარულ რეჟიმებს მათი ძალაუფლებაში ყოფნის ბოლო ფაზაში. ქართულმა ოცნებამაც უნდა კარგად გაითავისოს, რომ ეს არის მათი ბოლო ფაზა და ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ისინი გადადგამენ ამ ქვეყანაში დემოკრატიის დასამარებისთვის, არის გადადგმული ნაბიჯები მათი პოლიტიკური დასამარებისთვის. ქართული ოცნება ცდილობს, რომ დააპირისპიროს ადამიანები ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში ილუზია შექმნას, რომ ეს დაპირისპირება არსებობს. ემბრიში არც არსებობს საზოგადოების სხვა ჯგუფებს შორის დაპირისპირება და მერე გამოვიდეს როგორც რაღაცა ასე ვთქვათ პატიოსანი მსაჯული ან ჯგუფი, რომელსაც შეუძლია რომ შეინიშნოს მშვიდობას. საქართველოს იდენტობის განუყოფელი ნაწილია ის, რომ საქართველო უნდა იყოს დემოკრატიული ქვეყანა. საქართველოს დემოკრატიულობის გარეშე იქნება ფეოდალური საქართველო ან იქნება რაღაც იმპერიული დიდი სამყაროს ნაწილი, მაგრამ ვერ იქნება თანამედროვე სახელმწიფო და ყველაფერს რაც საკეთებენ ქართულ ოცნებაში ეწინააღმდეგება ამ იდენტობას. 1918 წელს როცა დაარსდა საქართველო როგორც რესპუბლიკა, მაშინაც ის დაარსდა როგორც დემოკრატიული სახელმწიფო და 91 წელსაც როცა გავხდა დამოუკიდებლები, ასევე დემოკრატიულ სახელმწიფოდ დავარსდით. ხო, ჩვენ შეგვეძლო მონარქია აგვედგინა და მოგვეთქვა რომ ოლიგარქია გვაქვს საქართველოში, მაგრამ ეს ჩვენი იდენტობის ნაწილია, რომ ჩვენ დემოკრატიულად უნდა გადავჭრათ ჩვენი პრობლემები. სანამ ამ იდენტობას ებრძვიან, მანამდე მათ არ ამგონია რომ რაიმე გამოუვიდეთ. რაც უფრო მეტი იქნება რეპრესიები და ზეწოლა, მით მეტი იქნება მოქმედება. ეს არის ბუნების კანონი, ეს არის რეალობა და ეს არის პოლიტიკური მოცემულობა, რომელიც არსებობს ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ რაც უნდა შეზღუდვები და რეპრესიები იყოს, საბოლოო ჯამში ჩვენი პასუხისმგებლობა არის ის, რომ ეს შევაჩერებინოთ ქართულ ოცნებას, უკან დავახევინოთ და მივახციოთ შედეგს. სხვა შემთხვევაში საზოგადოებაზე ეს ვერ იმუშავებს. მალე შეიძლება ისტორიულ მოვლენებზე, ისტორიულ ფიგურებზე კრიტიკული მოსაზრების დაფიქსირება დასჯადიც კი გახდეს, მაგალითად თუ კი მეცნიერი ისტორიკოსი რაიმეს კრიტიკულად უყურებს და რომელიმე ისტორიულ ფიგურასთან დაკავშირებით აქვს საკუთარი მეცნიერული კრიტიკული პოზიცია, მალე შესაძლებელია ქვეყანაში არსებობდეს კანონი, რომელიც ამ ყველაფერს გააკონტროლებს და შეიძლება ეს ყველაფერი დასჯადიც გახდეს. ჯერჯერობით უცნობი არის კონკრეტულად რა შეიცვლება კანონმდებლობაში, თუმცა ქართული ოცნება აანონსებს, რომ ამ მიმართულებით კანონმდებლობის შეცვლას და ამ საკითხზე აქტიურ მსჯელობას აპირებენ.